nesos a lovit pe tavolul, că era de gaz gărea altă adună când. Ჩვენახა დავესარით უცხბაჩორის სამეთაურო საშტაბო სწავლებას დიდგორი 2021 რომელიც არის მართლაც უნიკალური იმიტომ რომ წელს გამართა მაჩორის საველე სწავლებაც მნიშვნელოვანია ის რომ ყველა უცხება არის ჩართული ამ სწავლებაში რაც ხელს შეუწყობს უცხბაჩორის კოორდინაციას ზოგადად და ნებისმიერი კრიზისის მართვას მოგესალმებით რომ Zogat coordinatias, cir deba. Mătia se tocat, mătii sau mătii training ebi da. Mi-am văzut în birou, cels asetit armate buni sau leva chatarna. Tidgori orieta sos daerci, trei sari scolaze, activuri paza, rasas daestro, cuernis premier ministri. Est sau leva, cels chatare buni sau leva, ase ve gamu i ceva imit. Rom amas saputzua daedo acti, sakarto staurobis mir, gamu cemuli sau leva chatare bastanda ca ușirebit. Da, garda, საშტაბო სწავლებებისა, წელს გვაქვს საველე სწავლებების, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მიმდინარეობს სწავლება უცხებათა შორის სამეთაურო საშტაბო ძალების მიზიდვით, დიდგორი 2021, რომლის მიზანია მაღალი კოორდინაცია უცხებებს შორის იმისათვის, რომ კრიზისურ სიტუაციებში შევძლოთ სწრაფად და ოპერატიულად გადაწყვეტილების მიღება. აღნიშნულ სწავლებაში ჩართულია სახელმწიფო სტრუქტურები, ეს მობრძანდა პრემიერ-მინისტრი გაეცნო სწავლების მიმდინარეობას სწავლების შემდეგ იქნება მოქმედების შემდგომი მიმოხილვა, სადაც ყველა ის ხარვეზი და შენიშვნა, რომელიც გამოვლინდება სწავლების განმავლობაში, იქნება გაანალიზებული იმისათვის, რომ აღმოფხვრათ მომავალი სწავლებები. Სწავლება დამყარებული არის შედგენილ სცენარზე, სადაც უცხებათა შორისი კოორდინაციით ხდება რეაგირება კრიზისებზე და საომარ მდგომარეობაზე. Ამ წუთში სწავლებაში მიმდინარეობს პერიოდი, როდესაც არის საომარი მდგომარეობა, რომელსაც თამაშობს გენერალური შტაბის ფორმირებული შტაბი, უცხებათა შორის კოორდინაციის ცენტრი და ასევე უსაფრთხოების საბჭო. თვისობრივად ეს სწავლება უმნიშვნელოვანესია იმ კუთხითაც, რომ იხვეწება მართვისა და კოორდინაციის ის ელემენტები, რაც აუცილებელი არის როგორც კრიზისული სიტუაციების მართვის დროს, აგრეთვე საომარი სიტუაციების პროცესის გამოყენებისათვის.